ერთი დრო არავის შერჩება. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ხელმწიფე. მეტად მდიდარი და სვებედნიერი. სასახლის წინ, როგორც ყველა ხელმწიფეს, იმასაც საუცხოო ბაღი ჰქონდა გაშენებული. ბაღი სავსე იყო უცხოური და ნაირ-ნაირი ხილით, ყვავილებით და ხელმწიფე ძალიანაც უფრთხილდებოდა. ერთხელ ხელმწიფემ მებაღეთ ერთი გლეხი აიყვანა და დაავალა. იცოდე, ჩემს ბაღში ჩემს უნებურად ფეხი არავის შეადგმევინო. თუ გაბედავს ვინმე და შევა, მოდი და დაუყოვნებლივ მომახსენე. დაიწყო გლეხმა ბაღში მუშაობა და დიდი მუყაითობაც გამოიჩინა. დღისით და ღამით თავს დასტრიალებდა, წყავდა და ალამაზებდა. მეფის ბრძანებასაც ზედმიწევნით ასრულებდა და უნებართვოდ შიგ არავის უშვებდა. მაგრამ ერთხელ ჩვეულებრივ ჩამოუვარა ბაღს და ნახა, რომ ვარდის ბუჩქში ბულბულს ბუდე ჩაედგა და ბარტყები გამოეჩეკა. გაიქცა მაშინვე ხელმწიფესთან და მოახსენა: დიდებულო ხელმწიფე, თქვენ საყვარელ ვარდზე ბულბულს ბუდე გაუკეთებია და ბარტყებს ზრდის. რას მიბრძანებთ? დავუნგრიო ბუდე თუ ხელი არ ვახლოთ? ხელს ნუახლებ, უთხრა ხელმწიფემ. ერთი დრო არავის შერჩენია და ჩემს ვარდზე ბუდის გაკეთება არც იმ ბულბულს შერჩება. გავიდა რამდენიმე ხანი. ერთ დღეს მებაღეს გაახსენდა ბულბული და თქვა: მოდი ვნახავ, რა ქნა იმ ბულბულმა. დაზარდა ბარტყები და დააფრინა თუ ისევ იქ არისო. გასწია ბუჩქი და რას ხედავს? ბუდეს გაშემო ცურავი შემოხვევია და ბულბულით და ბარტყებით დაუჭამია. წავიდა მებაღე ხელმწიფესთან და მოახსენა: დიდებულო ხელმწიფე, თქვენს ვარდზე ბულბულმა ბუდე რომ გაიკეთა, გველი შემოეხვია და ბულბულებით შეუჭამია და ბარტყებით. ხელმწიფეს გაეცინა და მებაღეს უთხრა: ხომ გითხარი, ჩემს ვარდზე ბუდის გაკეთება ბულბულს არ შერჩება მეთქი, მაგრამ იცოდე, არც გველს შერჩება ბულბულისა და მისი ბარტყების შეჭმა. გავიდა კიდევ რამდენიმე ხანი. ერთხელ მებაღე ბაღში ნამგლით ბალახს თიბავდა. ბალახში გველი ყოფილა დახვეული. მებაღემ შემთხვევით ნამგალი გამოკრა და შუაზე გადაჭრა. მაშინვე ხელმწიფესთან გაიქცა და მოახსენა: დიდებულო ხელმწიფე, ბაღში ბალახს თიბავდი და ის გველი ბულბული და მისი ბარტყები რომ შეჭამა, შემთხვევით ნამგალზე შემომეჭრა და შემომაკვდა. ხელმწიფემ ისევ გაიცინა და მებაღეს ადრე ნათქვამი გაახსენა: გახსოვს რომ გითხარი, გველს ბულბულისა და მისი ბარტყების შეჭმა არ შერჩება მეთქი, მაგრამ იცოდე, არც შენ შეგრჩება იმ გველის მოკვლა. გავიდა კიდევ დიდი დრო. ერთხელს ხელმწიფის ქალები ჩამოსულიყვნენ ბაღში და აუში ბანაობდნენ. მებაღე სულმა წასძლია, ამოეფარა ბუჩქს და ქალებს ქურდულად ვზერა დაუწყო. ქალებმა თვალი შეასწრეს და ხელმწიფესთან უჩივლეს. განრისხდა ხელმწიფე, მებაღე დააჭერინა და ჩამოხრჩობა მიუსაჯა. სახჩობელაც ბაღშივე ამართვინა. მებაღე გამოაყვანინა და ჯალათებს გადასცა. მებაღემ სიკვდილის წინ ერთი სიტყვა ითხოვა: ხელმწიფემ ნება დართო. მებაღე წინ წამოდგა და უთხრა: გახსოვთ დიდებულო ხელმწიფე, თქვენ ვარდზე ბულბულმა რომ ბუდე ჩადგა და ბარტყები გამოჩეკა, მაშინ თქვენ ბრძანეთ არ შერჩება ბულბულს ჩემს ვარდზე ბუდის გაკეთებაო და არც შერჩა. თვითონაც და ბარტყებიც ველმა შეჭამა. მერე იმ გველზე თქვით: არ შერჩება ბულბულისა და ბარტყების შეჭმაო და მართლაც არ შერჩა. ნამგალზე შემომეჭრა და მოკვდა. როგორც გველს არ შერჩა ბულბულის შეჭმა, არც მე შემჭა გველის მოკვლა. ჩანს ეს ქვეყანა მართლა ისე ყოფილა მოწყობილი, რომ ერთი დრო არავის შერჩება. ახლა მე თქვენი ბრძანებით მახრჯობენ, მაგრამ იცოდეთ, მართალია ხელმწიფე ბრძანდებით, მაგრამ ერთი დრო არც თქვენ შეგრჩებათ. ეს თქვა მებაღემ და ჯალათებს ჩაპარდა. ჯალათებმა კისერზე
გასანთული ყულფი ჩამოაცვეს და სახჭობელაზე ჩამოკიდეს. გავიდა კიდევ დრო და ხანი. ხევციფეს სასახლეში ღალატი მოუწყვეს და ღვინოში საწამლავი შეაპარეს. ხევციფეს თვალთ დაუბნელდა. ტახტზე გადავარდა და სიკვდილის წინ ამის თქმა მოასწრო. ერთი დრო არც ჩემს დამღუპელს შერჩებაო და სული განუტევა. ჭირი იქა, ხინი აქა. Kato ika, kvili